ჩვენი სახელმწიფო თავის დროზე დაუპირისპირდა და აბსოლუტურად კანონიერად დაუპირისპირდა ქურდულ სამყაროს. ხომ შეიძლება აი იგივე ქურდული სამყაროს წარმომადგენლები გამოვიდნენ და გააპროტესტონ, არა, ჩვენ გვინდა ქურდული კანონები. იგივე სიტუაცია ხდება აქაც. კიდევ უარესი, როდესაც საუბარი არის ზნეობრივ და ფიზიკურ გარყვნილებაზე, რომელიც ესე იგი ანგრევს ოჯახს, ანგრევს ადამიანის სულიერებას, ანგრევს ადამიანს მთლიანად როგორც პიროვნებას სპობს. ეს სამოქალაქო თვალსაზრისით მოგეხსენებათ ბიბლიიდან სოდომ გომორის ისტორია, რის გამოც დაიქცა ეს ქალაქი. იმიტომ რომ აი ეს უზნეო ქმედებები იყო გავრცელებული. ჩვენ ამას ვეწინააღმდეგებით და ჩვენ არ გვინდა ჩვენი შვილები და ჩვენი მომავალი გახდეს აი ამ უზნეობის ზემოქმედების ქვეშ. კი ბატონო, იმათ უნდათ ესეთი ცხოვრება, იყვნენ იქ ოთახებში, სადაც არიან, იქ არავინ არ ერჩით, მაგრამ ნუ მოხდება ამის პროპაგანდა, როდესაც ახალგაზრდა ამას დაინახავს, მე ვერ აუგზავნავ ჩემს შვილს, რომ აი შენ წადი და აი იმას შეხედე, იმას არ შეხედო. ბავშვის გონება ამას ითვისებს, იმას არა აქვს გარჩევა ცუდის და კარგის თავიდან რა. და ჩვენ ვეწინააღმდეგებით ამის პროპაგანდას. ეს საჯარო ღონისძიებები ატარებს ჰომოსექსუალიზმის აგრესიული პროპაგანდის ხასიათს და იწვევს კანონზომიერ და დასაბუთებულ საპასუხო თავდაცვითი ხასიათის მქონე რეაქციას. სიტყვა ჰომოფობი არაკორექტული იდეოლოგიური დაკრიტვის მქონე კლიშეი არლიყია, რომელიც გამოიყენება როგორც არაკეთილსინდისიერი პოლემიკური ხერხი მანიპულაციური მიზნებისთვის, იმათი დისკრედიტაციისა და შეურაცხყოფისათვის, ვინც არ ეხარხება ჰომოსექსუალიზმის იდეოლოგიას. ჩვენ აქ 9 გუშინ საღამოს 5-ზე დაიწყო 9 მონაწილეობა შეშეკება. რათა აქ აი ამ წმინდა ადგილას არ მოვიდნენ ეგეთებული სექსუალური უცესების წარმომადგენლები. აი ეს არის მთავარი. ხო და კი ბატონო, ჩვენ არ უზარავთ, მაგრამ წავიდნენ და გოკერიას კაბინეტში ჩაატარონ ისაკია აქცია, წავიდნენ მიშა საკაშიშეძის ჩაატარონ აქცია, წავიდნენ შანაძის ეძის ჩაატარონ აქცია, მაგრამ აქ წმინდა ადგილზე არ შეიძლება მოსვლა და აქ შეშინავს კაცი საბის მონაწილეები და ჩვენც აქ ხარს ვუჭერთ ბატონო ჩემო და როგორც კი გავიგე ეს ამბავი, რომ აქ აპირებს ვიღაცები მოსვლას და გამართოს პარადი ჩემო კარგო, ეს ადგილი ჩემთვის და ჩვენი ხალხისთვის, ხააპურის მოწამვლებისთვის და ხააპურის მონაწილეებისთვის არის წმინდა ადგილი და ამ წმინდა ადგილას მე არ მინდა ისეთი ხალხი მოუშვა, ვინც ჩემთვის არის შეურაცხყოფელი. ჩემ პირადად ვთქვა, რომ ყველა ადამიანისა გამოხატვის უფლება. ასევე ჩვენ ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი ადამიანების უფლებების გასვლა და ამ შემთხვევაში არ გვინდა რომ უმცირესობის უფლებები შეურაცხყოფას აყენებენ ჩვენ უფლებებს. ჩვენ ვართ მართლმადიდებლური ქრისტიანები და ჩვენ ვთვლით, რომ იმ ადგილზე, სადაც 9 აპრილს დაიღვარა ქართული ხალხის სისხლი, დიდი შეურაცხყოფა იქნება ჩვენთვის, რომ აქ ჩაატარონ ჰომოსექსუალებმა და LGBT საზოგადოებამ პარადი. მათ აქვს შესაძლებლობა ჩაატარონ რანაირი ღონისძიებას არ უნდა, თუნდაც ვაკის პარკში ჩაატარონ ან კონფერენციები, ან რამე აუდიტორიაში, მაგრამ ჩვენ ამას არ დავუშვებთ. ამიტომ არ დავუშვებთ, იმიტომ რომ ეს ყველანაირ ჩვენთვის ჯერა და ჩვენთვის ამას ქართული ხალხი ვიღაც მოვიდა აქამდე იმას ეწინააღმდეგება. ამბობენ ეხლა მაგალითად ბევრი ამბობს, რომ ეს არ არის გეი აღლუმი. ჩვენ ძალიან კარგად გვისმის გეი აღლუმი რა არის და უბრალოდ რაღაც მანიფესტაცია რა არის, მაგრამ ეს არის პირველ რიგში წინაპირობა გეი აღლუმის. ეს არის შეფარული ვითომ ადამიანის უფლებებიც ავენ, მაგრამ როცა საქართველოში უმრავლესობის მართლმადიდებლობის უფლებები ირღვევა. მაშინ ამ ადამიანს თვითონ ჩვენ ადამიანები არა ვარ და მაშინ აღარ იცავენ უფლებებს. იცავენ 0.1%-ის უფლებებს, მაგრამ თვითონ ჩვენ ადამიანები არა ვარ და არ ღვევენ ჩვენ უფლებებს. როგორც უფლება დამცველი მოსული ამ ადამიანებთან შიმშილობს. ყოველდღიური ჩვენი აქცია იქნება ფილარმონიიდან დავიწყებთ მსვლელობას. აქეთ თავისუფლების მოედნისკენ ხო? 11 საათზე, ასევე პირველ საათზე მთელ საქართველოს მოუწოდებ, რომ მანქანით ვინც იქნება და ვინც გამოხატავს პროტესტს იმ სექსუალური პროპაგანდის წინააღმდეგ, რაც არის აღიარება და უზნეობა, ეს პროტესტი გამოთქვას მანქანის საყვირით და შემოგვიერთდნენ, ასე ვთქვათ,